მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ძალიან კარგი ფერადოვანი ტარო ასე თემაზე. დღევანდელი დღე როგორც გამყოფი წარსულის მომავლისაგან. გამყოფი, ზღვარი, რაღაცა ძველი მთავრდება და ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ რა არის ის ძველი, რაც თქვენ ცხოვრებაში დამთავრდა, უფრო ცოტა რა იყო? რა იყო? იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ წარსულზე. რა იყო ეს, რაც დამთავრდა, რაც გადავიდა წარსულში და რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? ნახოთ. რაღაცა მთავრდება, რაღაცა იწყება, ხო? აბა ნახოთ ერთი, როგორ გხედავთ თქვენ პირველ რიგში, მოდით ეს შევეკითხოთ. როგორ გხედავთ თქვენ? მიმდინარეობს საჯარო გაშლა, მინდა გითხრათ და გარანტიას ვერ ვიძლევ, რომ თქვენთან მიმართებაში იქნება ეს ინფორმაცია და თქვენზე ვსაუბრობ. არა, ეს არის საჯარო გაშლა. ეს ვიდეო შეიძლება მოიაროს ძალიან, ამ ვიდეომ შეიძლება მოიაროს ძალიან ბევრი ადამიანი. შეხედეთ ჩვენი არხი რამდენ ადამიანს აქვს გამოწერილი, ხო? შესაბამისად ეს არის საჯარო გაშლა და მე გარანტიას ვერ ვიძლევ, რომ თქვენთან მიმართებაში ასრულდება. ნახოთ. მაინც ნახოთ. თუმცა ზოგიერთები ამბობენ, რომ რეზონირდა სულ ჩემზე იყო, სულ ჩემზე ისაუბრეთ. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია, ძალიან მახარებს. როგორ გხედავთ თქვენ აი ეხლა აწყოში? როგორ გხედავთ ტარო? თქვენ ცხოვრებაში არის ეს პიროვნება, რომელიც კვირდებათ ბედნიერებას. აი ეს პიროვნება ეხლა ამ ეტაპზე, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ძალიან მოგწონთ, მასაც ძალიან მოსწონხართ და იცით რა არის, ლტოლვაც არის, იცით? მისი მხრიდან არის ლტოლვა. ვნახოთ აბა, რამდენად დაასრულებს ეს ადამიანი თავის სიტყვას თქვენთან მიმართებაში, თქვენს გაბედნიერებას, თქვენთან დაოჯახებას. შევეკითხოთ, აი ეს პიროვნება ესე ცალკე გამოვიტანოთ და შევეკითხოთ. პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა ამ ბოლო პერიოდში, რა სურს? რამდენად მიიყვანს თქვენს ურთიერთობას ბოლომდე? რამდენად სერიოზული იქნება ეს ურთიერთობა? ანუ საუბრობთ რაზე შემოკარგებო? დღევანდელი დღე, რომელიც გამყოფია თქვენ ცხოვრებაში და ყოფს წარსულს მომავლისაგან. რაღაცა მთავრდება, რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ აბა, რა დამთავრდა და რა იწყება. აი ესე გავაკეთოთ, აქეთკენ იყოს წარსული, აქეთკენ მომავალი. ნახოთ აბა, წარსული. წარსულში იყო პიროვნება მამაკაცი, ეს არ არის ისეთი პატარა ასაკი, როგორც აი ეს ბიჭია, რომელიც ეხლა ჩანს თქვენ ცხოვრებაში. ეს პიროვნება, რომელიც აი ესე მეგობარი მამაკაცის სტატუსით იყო თქვენ ცხოვრებაში და საკმაოდ ბედნიერად გრძნობდით თავს მასთან და ყოველი წუთი მასთან გატარებული და დღე გახსენდებათ როგორც დიდი ბედნიერება. მაგრამ როგორც აი ეს პიროვნება ხასიათებს, აი ეს არკანი, ზოგადად აი ეს მამაკაცი, ხო? ეს მამაკაცი არის არასტაბილური. ძალიან ადვილად იცრუებს ქალზე გულს, ძალიან ადვილად. თუ ვინმე მოეწონება, ესევე შეუძლია წარბიალ შეიხაროს და ისე შეტრიალდეს 180 გრადუსი და წავიდეს სხვასთან. ესმით, მოკლედ ამ კაცთან სულ ფორმაში უნდა იყოთ. სულ ფორმაში. თავს არ უნდა მისეთ უფლება, რომ მოაეშვათ, ხალათით დაენახოთ, შინაურ ფორმაში დაენახოთ, მოუწესრიგებელი ისა ესა. მოკლედ, სულ უნდა იყოთ აი სახიობივით ფორმაში. იმიტომ რომ ეს არის ესტეტი, ესტეტი პიროვნება, გესმით? ქალს უყურებს როგორც აი გასართობი, ნუ რაღაცა ისეთი შვენება, ცხოვრებაში მშვენიერება, გესმით? და ტკბება. ტკბება აი ამ შვენიერებით. ხო, ну რაღაცა ესეთი სიტუაცია. შეთაშორის დამფასებელია ეს ადამიანი, ხედავს ყველაფერს, სიკეთეებს, არ არის დაუნახავი ადამიანი, მაგრამ რა ვუყოთ რომ აი ესეთია. ბუნებით არის მოღალატე. და კიდევ რა არის, იცით?
Magram rogor ragatsa, qoveltvis unda iqot ptkhilat, rom sxvisken ar gaikhedos. Moglet unda ibrzo, iseti katsia ro unda ibrzolot amis shenarchunebisvis, ai su mteli tskhovoba no ibrzolot, svanairat ar gamodis, am piro damglelia, damglelia. Itsos dazabulobas kavshi. Rom sheileba nebismier dros tsavides tkuengan, gesmit da amas tkuen gznobt kidevats. Ეს წარსული. Ну, რაღაც ახლო წარსულია ეს. Ეხლა ვნახოთ აწყო. Აწყო აი ეს პიროვნება, რომელიც გამოჩნდა. Აი ეს. Აი ეს ახალგაზრდა პიროვნება, რომელიც თქვენ გპირდებათ ბედნიერებას და ასე შემდეგ. Თქვენი ურთიერთობა მოიაზრება, როგორც აი, ნახეთ. Ძალიან ისეთი პერსპექტიული ურთიერთობა, როგორც ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. Albat saubarit gakt shvilebze, visem gvaneba i shvili, tkven tu mas, ar gakt saubari amaze? Nakhot aris dapirebebits da ase shemdeg. Nakhot ertan ram rogori ertgulia es adamiani, ramdenat zlieri siqvarulis sheuzlia da ertguli siqvarulis. Ak chans tasebi, tkven orive bedniera, bednierat gznobt tas, nakhet? Კიდევ ვიღაცები არიან თქვენი, არ ვიცი, სამ მეგობრობის წრე თუ ოჯახის წევრები, მოკლედ მოსტონთ ეს ურთიერთობა და თვითონაც ხალისობენ. Ერთად იკრიბებით საღამოები, დაბადების დღეები. Ну, არ ვიცი, რაღაცა თავშეკრის ადგილები არის, სადაც კარგად ატარებთ დროს. Ძალიან კარგია, მშვენიერია. გადაწითურდა პირდაპირ არგანები, ესეთი კარგი და მხიარულება ჩანს აქ. Ნახოთ ეს პიროვნება. Აი ეს პიროვნება რამდენად შემდგარი პიროვნებაა, ხო? Შემდგარი რას ნიშნავს ეს იგი? Თავის სიტყვის პატრონი, ძლიერი, პასუხისგებელი, პასუხისგებელი. აქ ამოვიდა მონეტების ორიანი, მონეტების ორიანი, რომ, ნუ, ამოვიდა ამ პიროვნების დახასიათება, რომელიც ხარობს, კი, ნამდვილად ხარობს ამ ურთიერთობაში. Მაგრამ ეს ეხლა ეხლა ჩანს აი ესეთ განწყობაზე. Აბა ვნახოთ ერთი წლის ბოლომდე, მისი განწყობა. მისი განწყობა წლის ბოლომდე როგორ იქნება? Აქ ჩანხართ უკვე თქვენ, როგორც იმპერატორი ქალი, აჰო, იმპერატორი ქალი, რომელსაც უკვე სიტყვა ეთქმის, ხო? Ну, რაღაცა პრეტენზიები ალბათ. რაღაცა გამოჩნდით თქვენ და ალბათ სავარაუდოდ წაუყენებთ პრეტენზიას, როდემდე ვიყოთ ასე ან რაღაცა ამ და გვარი. Ნახოთ აბა აი ამ პრეტენზიაზე როგორ გიპასუხებთ. როგორ გიპასუხებთ დაუშვათ აი ამ პრეტენზიაზე. აქ ამოვიდა ნახეთ ცხრიანის კვერთხები. Ოჰო, ეხლა უკვე შეიცვალა თითქოს რაღაცა ფირფიტა გადატრიალდა და სხვანაირად დაიწყო ჭიკჭიკი ვაჟმა. Როცა დადგება ესე თქვათ ფაქტის წინაშე და როცა თქვენც მოსთხოვთ რომ ასე როდემდე ვიყოთ. Da picteba. Șeftcă toare nabici. Gava seriozul toare e surtiertopa. E smit. Ai nahet? Gava seriozul toare e surtiertopa. E saris Crianis Kvertchebi. Crianis Kvertchebi nici n-a fost. Tavis atkeba arunda damiac. Magram tang znobski de vatsom. E sari misi geț. E smit. E situația. E sivce. Amagia cu stuense. Amagia cu sam situația ze. Tam picrops, șevite tu, așevite, șevite tu, așevite, am situația. Nahot, aba razgadat, veți. Nahot, mama valțel, sugurcean, scăni urtiertoba. Mama valțel, sugurcean, scăni urtiertoba. Esaris, rvianis monet ebi. Rvianis monet ebi, anul nahetracean, scuque, tkvenkcir debat. Steloba, activoba. Rom, ai es urtiertoba, mie, onot, bolomte. Nu ragat snairat. Თქვენ უფრო იცით, ქალური დიპლომატიათ, ქალური ეშმაკობით, არ ვიცი, რაღაცნაირად თქვენ უკვე იწყებთ მუშაობას, რომ ეს პიროვნება შეინარჩუნოთ, შეინარჩუნოთ და დაიტოვოთ გვერდით. Აი აქ ჩანს ეს მონდომება. Ნახოთ ეს მონდომება რამდენად მოგიტანთ თქვენ აი იმ ჩანაფიქრის ასრულებას, რაზედაც ვისაუბრეთ. Ანუ ამ პიროვნებასთან დაოჯახებას.
როგორც ძლიერი ქალი ისე ჩახართ თქვენ, იმორჩილებთ სიტუაციას, კი ბატონო, იმორჩილებთ სიტუაციას. Ну, ეს პერიოდი ესე ჩანს. Იმორჩილებთ სიტუაციას, კი ბატონო. Აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ დაოჯახების პერსპექტივა. Დაოჯახების პერსპექტივა. Ох, ისევ თქვენ ამოხვედით. Კვერთხების დედოფალი. Თქვენ არსად არ გაუშვებთ ამბიც. Არა, არ გაუშვებთ ხელიდან ამბიც. Ეს გამორიცხულია. Თქვენ ყველაფერს ეცდებით, რომ ეს ბიჭი დაიტოვოთ, ეს მამაკაცი. Თქვენი უნარები, თქვენი სექსუალურობით, მომხიბვლელობით, შარმით, ჭკუით, გონებით. Თქვენ ახერხებთ ამ პიროვნების შენარჩუნებას. Და მოდით ნახოთ ერთი მომავალ წელს როგორ ხედავთ თქვენ ერთად და ამ ურთიერთობის დაგვირგვინებას. Ნახოთ. Აბა ეხლა ეს უკვე არის გადამწყვეტი შეკითხვა. ეს არის უკვე გადამწყვეტი შეკითხვა, რომ რა ხმაურდეს ერთი წამით დავაკლებ ხმას. აი ესე. Გადამწყვეტი შეკითხვა. Ნახოთ. Თქვენი ერთად ყოფნა. Იქნება რაღაცა ცოტა უსიამოვნება. Ცოტა შეფერხება აი ამ პროცესის, შეფერხება და უფრო მეტად დაკვირვება და თქვენი ნაბიჯების გადახედვა. Შვენიერია. Მოკლედ აღარ გავაგრძელებ, რაღაც რაღაცები მოხდება ისე, რომ ეს თქვენ თვითონ უნდა ნახოთ და არ უნდა გითხრათ. Რაღაცები მოხდება, მოკლედ. Რაც უფრო პერსონალური გაშლის თემაა. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა. Გამოხატეთ თქვენი მოწონება, დაალაიქეთ ვიდეო. Თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია მოდის. Таросთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მე ვიცი, რომ თქვენ გინდოდათ ახლა რომ დამესრულებინა ეს ინფორმაცია, მაგრამ ხო გემრებთ, კიდევ და კიდევ ვითხოვდა. Კიდევ ვითხოვდა რაღაც გაშლას, არკანების ამოღებას, იმიტომ რომ რაღაცას კითხულობდა კიდევ, რაღაცა მოვლენები, რაღაცეები, სიტუაციები იცვლება გესმით და აი როგორ შეიცვლება, ეს უკვე თქვენ უნდა ნახოთ. Არის ზოგჯერ ისეთი რაღაცა, რაც თქვენ თვითონ უნდა ნახოთ, თქვენ თვითონ უნდა დადგეთ იმ ფაქტების წინაშე, რაც უნდა მოხდეს. Არა, კარგია, კარგი ინფორმაცია იყო და უნდა დადგეთ თქვენ აი იმ ფაქტის წინაშე, იმ სიტუაციებში უნდა აღმოჩნდეთ, რომ აი ეს ყველაფერი კარგად ნახოთ, გაანალიზოთ და ასე და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, უფრო ზუსტი ინფორმაცია, ვინაიდან ეს იყო საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად აროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული, დაჭკვიანებული, დაგრძელებული, ხო? რომ აღარ შეგეშლებათ არაფერი, რამდენადაც ქვეცნობიერის დონეზე მუშაობს ტარო. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.